88 მომხრე, 1 წინააღმდეგი. ეს არის ჩემთვის უდიდესი პატივი და უდიდესი პასუხისმგებლობა. პარლამენტის ახალ თავმჯდომარეს ექსკლუზიური ინტერვიუს ჩასაწერად სამუშაო დღეს შეხვდით. მას შემდეგ, რაც როგორც თავად მითხრა, საინტერესო შეხვედრა დაასრულა ამერიკის ელჩთან. პირველი კითხვა შალო პაპუაშვილთან ისაა, როგორ აპირებს, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, რომ ამ მრჩევლს თავი დაამახსოვროს. ორი საკითხია, რომელზეც მინდა, რომ 2024 წელს ეს პარლამენტი იყოს იმ ეტაპზე, როდესაც ასოცირების შეთანხმება იქნება მაქსიმალურად შესრულებული. იცით, რომ ჩვენი კანონმდებლობა უნდა დაუახლოვდეს ევროკავშირის კანონმდებლობას იმისთვის, რომ ჩვენ გავაკეთოთ განაცხადი ევროკავშირში წევრობაზე. მეორე საკითხი ეს გახლავთ თავად პარლამენტის, როგორც ინსტიტუტის გაძლიერება, განსაკუთრებით მისი აპარატის, თანამშრომლების, სტრუქტურების, პროცედურების. თქვენ იყავით ქართული ოცნების ის მე-15 ნომერი. იმედის კვირაში თქვენთან დაკავშირებით ცირე ინფორმაცია მიწოდება მოახერხეთ ხოლმე მაშინ. ძალიან საინტერესო იქნება, ვფიქრობ, ჩვენი მაყურებლისთვის უფრო მეტის გაგება თქვენ შესახებ. და სად შეიძლება გაიცნო ადამიანი ყველაზე უკეთ თუ არა საკუთარ სახლში და უფრო მეტად მშობლიურ მხარეში. კეთილი იყოს თქვენ. ლამაზ ადგილას დაგპატიშე. კი, ნამდვილად. ეს არის ჩემი მამაპაპისეული სახლი. აქ პრინციპში სამი სახლია, ერთი პაპაჩემის აშენებული, მეორე მამაჩემის აშენებული და ბოლოს ჩემი აშენებული მარანი. სამი თაობა არის გაერთიანებული, ხო? სამი თაობა არის და ამ სახლთან არის დაკავშირებული ჩემი ბავშვობის ყველა არდადეგები, იქნებოდა ზამთარში თუ ზაფხულში, ასე რომ განსაკუთრებული ემოციები მაკავშირებს ამ სახლთან. ეზოში განსაკუთრებულ ყურადღებას მამის აშენებული სახლი იქცევს, ულამაზესი დეტალებით და ბუხრის მყუდრო ოთახით. ეს არის მამის აშენებული სახლი. კი, ყველაფერი მთელი დიზაინიც ასე ვთქვათ, მისი მოკრებულია. სხვა ჩვენს ეს ჭერი არის ყველაზე ლამაზი ნაწილი, ალბათ არ ვიცოდი მე ვნახე, რომ მესხურ დარბაზებში არის ასეთი ჭერი და მამაჩემს ნანახი ჰქონდა როგორც ჩანს და იმის მიხედვით გააკეთა. ძალიან ლამაზია. და ბუხარის პრინციპში ამ ოთახს ბუხრის ოთახს ეძახით და აქ იმართება ხოლმე ძირითადად წვეულებები. როგორც ესე კადრება ქიზიხს. ბუხართან ოჯახი გველოდება: მეუღლე 8 წლის ელენე და 6 თვის ბეა. ბეას და ელენეს ეზოში თამაში ურჩევნიათ. ცოტა ხანში მათ მხიარულებას მშობლებიც უერთდებიან. გავიგეთ, რომ ოჯახი რამდენიმე კვირაში კიდევ ერთ წევრს ელოდება. უკვე იცით გოგოა თუ ბიჭი? ვიდრე შალვა პაპუაშვილის ოჯახს უფრო ახლოდან გააგაცნობთ, ვნახოთ მარანი, რომელიც ჩვენმა რესპონდენტმა ინტერვიუს დროს ახსენა და რომელიც თავად აუშენებია მამის და პაპის მიერ აშენებული სახლების გვერდით. ქვევრების ჩაყრაშიც თავად მიუღია მონაწილეობა და ყურძნის დაწურვაშიც. ღვინო არის ახლა აქ დაწურული ამ შემოდგომის ქისი, რქაწითელი, ტიბანი. თქვენც გააკეთეთ ყველაფერი? კი ბატონო, ეხლა არის დავარგების პროცესი და აღდგომაზე გაიხსნება ეს ქვევრები. ეხლა არის დალუქული და აღდგომა დღეს ხსნით ხოლმე და ითვლება უკვე ქვევრში დავარგებულ ღვინოთ. ეს ცარიელი ქვევრები არის ჯერჯერობით. გვაქვს ჭაჭა წევანი. ვენახიც გვაქვს, ხო, როგორც? კი, ვენახიც გვაქვს. აქ არის ჭაჭა, რომელიც უნდა გამოიხადოს. ველოდები ცოტა ამინდი, რომ იყოს საარყი, ასე ვთქვა. როგორია საარყი ამ? აი ცოტა რომ აირევა ღრუბელი ყირმა იყოს, რომ მზეში არ იყოს. საბედნიეროდ ჩვენ ამინდში გაგვიმართლა და მოვახერხეთ მარნიდან პირდაპირ ვენახში წავსულიყავით. ო, ეს რქაწითელის ძველი ვენახი არის, სხვა შორის ახალი ვენახით ჩავყარეთ აქვე. კახური მცივანი არის ასეთი ძველი ტრადიციული კახური ჯიში, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში მიუწყებელი იყო და ხდება ახლა ის სხვადასხვა ჯიშების აღდგენა და ჩვენც გვაქვს რამდენიმე ასეთი რიგი ჩაყრილი. ზოგადად ვენახი ვაზი ქართული ადამიანისთვის, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით ემოციურ კავშირს იწვევს და ატყობ თქვენს ალბათ აქ ახლა განწყობა როგორი არის. იქით არის კავკასიონი, ალაზნის ველი, აქეთ გომბორი. ასე რომ აქ როდესაც ხარ ადამიანი ისვენებს, სულიერათაც ისვენებ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ფიზიკურად
შრომა აგიწევდეს, მაგრამ სამაგიეროდ ეს განჭევს სულიერ სიმშვიდეს. Შალო პაპუაშვილთან საუბრისას შევამჩნია, რომ განსაკუთრებით ამაყობს მისი მშობლიური მხარით. მიუხედავად იმისა, რომ სასწავლებლად საქართველოდან დიდი ხნით იყო წასული და ახლაც გადატვირთული გრაფიკი აქვს, ცდილობს აქ ხშირად ჩამოვიდეს. დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი საერთაშორისო სამართლის სპეციალობით და შემდეგ დაახლოებით 4 წელი გერმანიაში საალანდის უნივერსიტეტში სწავლობდი, სადაც ჯერ მაგისტრატურა დავამთავრე და შემდეგ დავიცავი სადოქტორო დისერტაცია. გერმანიის მთავრობის დაფინანსებით იყო ესწავლა გერმანიაში და შემდეგ როცა დავბრუნდი მუშაობდი გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოებაში, რომელიც არის გერმანიის მთავრობის პროგრამა სამხრეთ კავკასიაში. ვიყავი მე სამართლის მიმართულებით გუნდის ხელმძღვანელი წლების განმავლობაში. სხვა ჩვენს ახლა სადაც ვიმყოფებით, ეს არის სინაღის სკვერი, სადაც არის განთავსებული სტენდი მეორე მსოფლიო ომში სინაღის რაიონიდან ომში წასული და დაღუპული ჯარისკაცების და აქ არის პაპუაშვილი იოსები ზაალისძე, რომელიც არის ჩემი დიდი პაპა და ელენეს პაპის პაპა. დღეს ოჯახის დღე აქვს. სიღნაღის ულამაზეს ქუჩებში სეირნობენ და ფოტოებს იღებენ. გვანცასგან შალო პაპუაშვილის მეუღლისგან ვისმენ მათი შეხვედრის და სიყვარულის ისტორიას. ერთმანეთი გავიცანით თბილისობაზე, საერთო სამეგობრო წრე ყავს. საბოლოოდ ჩვენი გზები გადაიკვეთა 2011 წელს და 2012 წელს დაოჯახდით. შალო არის ძალიან ინტერესიანი, ზოგადად რამე იდეას თუ ჩაეჭიდა, აუცილებლად მიიყვანს ბოლომდე. რაც თავარია, ყველა საქმეს ეკიდება უდიდეს პასუხისგებლობით და ყველაფერი გამოსდის მარტივად. არის ძალიან მშვიდი და თავდაჯერებული. მამა ამზადებს ძალიან ძალიან გემრიელ საჭმელს. იყვარს მამას მომზადებული? კი. ქართულია ელენეს სწავლის ამბებში. გვია რომც მოვიდეს ხოლმე, მთელი დღე უყვებიან ერთმანეთს დღის განმავლობაში. ელენემ რაქნა სკოლაში, შალოც რაღაცებს უყვება და უყვართ ერთად დროის გატარებას. ხშირად საუბრობენ ხოლმე. შალო პაპუაშვილის მეუღლისგან გავიგე, რომ პარლამენტის თავმჯდომარეს მშობლიური კახეთის გარდა მეორე სიყვარულიც ჰქონია, რაჭა. მე ვარ წარმოშობით რაჭიდან და ორივეს ძალიან გვიყვარს იქ ყოფნა. შალვას განსაკუთრებით უყვარს რაჭა და გადავწყვიტეთ, რომ სახლი გქონო და აგვეშენებინა სახლი. ამბავი სრულად მოყოლილი ვერ იქნებოდა, რომ არ გენახათ ეს ეზო და ეს სახლი ნიკორწმინდასთან ახლოს, სოფელ კაჩაეთში. მეუღლის ბებიის ნაჩუქარ მიწაზე რაჭული ოდის მშენებლობაში მონაწილეობაც მიუღია და რა თქმა უნდა კახური კვალიც დაუტოვებია. რიკულებში ქვევრის ფორმა არის გამოსახული, ასე რომ ეს პატარა ნიშანი ჩავდე, რომელსაც ყველა ვერ ხედავს, მაგრამ არის აქ და გარკვეული კახეთიდან წამოსული სიმბოლოც არის. სახსაც შეეხება ეს ძველი 100 წელზე მეტი ასაკის ოდა არის, რომელიც დავშალეთ და ხელახლა ავაწყეთ. და ამისთვის ლამის დურგლობის პროფესიის შესწავლაც კი მომიწია. ესე ჩვენი მთავარი ოთახი თავისი ბუხრით. კახეთში ხო გაჩვენეთ? მამა ჩემის გაკეთებული ბუხარი ეს კიდე ჩემი გაკეთებული ბუხარი არის. სხვა შორის ეს ხე არის მუხა. კი, არის მუხა. ხვანჭკარის დიდი კასრები, ადრე ძალიან დიდი კასრები იყო ხოლმე და იმ კასრებიდან არის ესე ძველი კასრის ნარჩენი არის, ასე ვთქვათ, და ისეც ჩავდეთ, რომ ყოფილიყო გარკვეული ისტორიული კუთვნილება, ასე ვთქვათ, ტრადიციასა, ძველ ოდასა და ამ ბუხარს შორის. ბუხართან საუბრისას გავიგე, რომ პარლამენტის თავმჯდომარესთვის ტრადიცია ყოფილა საქართველოს კუთხეებში მოგზაურობა და ეს წლების წინ დაიწყო. რაჭას კი იმ ყველაფრის ერთიანობად მიიჩნევს, რაც ყველაზე მეტად უყვარს და აფასებს. გარდა იმისა, რომ თავად აქ, ასე ვთქვათ, ბუნებითაც და ადგილმდებარეობითაც ძალიან ლამაზი ადგილი არის, აქედან ხედი არის ნიკორწმინდის ეკლესიაზე. და დილით, როდესაც წირო არის ხოლმე, კვირაობით ზარები ისმის, გახედავ
სხვანაირ სულიერ განწყობაზე გაყენებს საბოლოო ჯამში და ბევრ რამეს აერთიანებს. ასე ბევრი მოდის როგორც სულიერი, ისე პატრიოტული კუთხით და ისე ზოგადად იმით, რომ ჩვენ ამ ქვეყნის შვილები ვართ. Და მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ქვეყანას მივხედოთ ისე, როგორც ის იმსახურებს.